არის ასეთი ქვეყანა, მას საქართველო ჰქვია. ფილმების სერიალის მიზანია საქართველოს სხვადასხვა მხარეთა და მუნიციპალიტეტთა პოტენციალის და რაც მთავარია ტურისტული სფეროს გამომზეურება. ამჯერად იმერეთის რეგიონს, კერძოდ კი ბაღდათის მუნიციპალიტეტს წარმოგიდგენთ. ბაღდათის მუნიციპალიტეტი მდებარეობს მესხეთის ქედის კალთებზე, მთისწინეთსა და იმერეთის დაბლობზე, ზღვის დონიდან 232 მეტრზე. კლიმატი ნესტიანი და სუბტროპიკულია. ბაღდათის მთავარი მდინარეა ხანის წყალი და მუნიციპალიტეტი მის ნაპირებზეა გაშენებული. ბაღდათი იმერეთის ერთ-ერთი თვალსაჩინო მხარეა. თავად სახელწოდება მიგვითითებს მუნიციპალიტეტის განსაკუთრებულ გარემოზე, რადგან სარწმუნო ვერსიის თანახმად სიტყვა ბაღდათი ბაღნარს, წარმტაც ადგილს ნიშნავს. მით უმეტეს, რომ დღეს უკვე ისტორიული ძეგლები, საქალაქო ინფრასტრუქტურა და საკურორტო ზონები შესანიშნავ ბუნებასთან კომპლექსურად არის შერწყმული. ეს კი ტურიზმის მასშტაბის ზრდისათვის მშვენიერი პირობაა. მოდით აქაურობის დათვალიერება კოხტა და მზიანი ქალაქით დავიწყოთ. ვახუშტი ბატონიშვილის მონაცემებით ისტორიულ წყაროებში პირველად 1703 წელს გვხვდება სამოსახლო ადგილი ბაღდათის სახელწოდებით, რომელიც მიმდებარე მთის ფერდობებზე და ბორცვებზე ყოფილა გაშენებული. მე-19 საუკუნეში, როცა თურქთა შემოსევის საფრთხე გაქრა, მოსახლეობა ბარში ჩამოვიდა და იქ დასახლდა. 1981 წელს კი მან ქალაქის სტატუსი მიიღო. დღეს ბაღდათი და მისი იერსახე ადრინდელთან შედარებით მკვეთრად არის შეცვლილი. ფართო ქუჩები ქალაქს სილაღეს ანიჭებს და ხალის სიმატებს. ეს გამგეობის შენობაა, რომელსაც ლამაზი სკვერი უშველებს გვერდს და აქაურებისათვის თავშეყრის სასიამოვნო ადგილია. ხელმძღვანელობა კი ზრუნვას არაკლებს ბაღდათის კეთილმოწყობის საქმეს და ქალაქის განახლებული ობიექტების ჩამონათვალის ფართო პროფილს მოიცავს. ცენტრალურ მოედანს ამშვენებს კულტურის სახლის მასიური შენობა, სადაც მრავალწლიანი ტრადიციის მქონე ბაღდათის თეატრი მოღვაწეობს. მოპირდაპირე მხარეს კი ვანისა და ბაღდათის ეპარქიის ახლად აგებული საკათედრო ტაძარი დგას. წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი ჯვარგუმბათოვანი ტიპის ნაგებობაა. იგი შემკულია სადა რელიეფებით. შიდა სივრცე მეტად შთამბეჭდავია. ჯერაც ბოლომდე მოუხატავი კედლები შემკულია იკონოგრაფიის თანამედროვე ნიმუშებით. საკურთხევლის და გუმბათის მოხატულობაში კი გამოყენებულია ხატწერის უძველესი ქართული სტილი. ბაღდათშივე არის ეპარქიის რეზიდენციაც. იგი ისტორიულ ადგილას მდებარეობს. აქ მე-17 საუკუნეში თურქთა დამპყრობლების მიერ თხმელის ხისგან მკვიდრად აშენებული ციხე მდგარა, რომელსაც ასევე უწოდებდნენ თხმელის ციხე. იგი მტრის სიმაგრეს წარმოადგენდა, მისი ბანაკი იყო. ერთი პერიოდი იგი სოლომონ პირველის ციხესაყუდელიც ყოფილა, მაგრამ მე-18 საუკუნის 70-იან წლებში თურქთა განდევნის შემდეგ მეფემ ციხე დაანგრევინა, რათა მომავალში იქ ვეღარ მოეწყო მტერს საგუშაგო საბრძოლო ბანაკი. ამჟამად კი აქ მართლმადიდებლური სარწმუნოების კერაა მოწყობილი და ყველაფერი სულიერებით არის გამშვალული, რაც იდილიურობის საბურველში ახვევს აქაურობას. ქალაქის კიდევ ერთი ტურისტული ობიექტი, ბაღდათის მხარეთმცოდნეობის მუზეუმი, სადაც ზედმიწევნით შეგიძლიათ გაადევნოთ თვალი ბაღდათის და სრულიად იმერეთის ისტორიის პერიოდიზაციას და მისი ევოლუციის პროცესი ცხადად შეგიძლიათ ნახოთ. ექსპოზიციაში წარმოდგენილია პალეოლითის და ნეოლითის, გვიანი ბრინჯაოს და ადრეული რკინის ხანის ნიმუშები, რომლებიც საქართველოს შუმერულ ცივილიზაციასთან კავშირს ადასტურებენ. ფატუას მთის ტერიტორიაზე არსებული კარსტული მღვიმიდან ამოტანილი და დაცული სტალაქტიტები და სტალაგმიტები, სპილენძის, თიხის თუ ხის ჭურჭელი და ეროვნული საყოფაცხოვრებო ნივთები. აქ პროფესიონალი ექსკურსიათ ცვალები გაგიწევენ მეგზურობას.
მუზეუმის ეზოშივე დგას წარმოშობით ქართველი, ცნობილი რუსი ბელეტრისტის, პოეტის და დრამატურგის ვლადიმერ მაიაკოვსკის სახლ-მუზეუმი. 1893 წელს იგი სწორედ ამ იმერულ ოდასახლში დაიბადა, სადაც ახლა მისი მემორიალური ნივთები ხელუხლებლადაა დაცული. ქალაქის დათვალიერების შემდეგ, სანამ ტურისტულ მარშრუტს გააგრძელებს, შესაძლებელია ბაღდათის მახლობლად მდებარე რესტორან ვარციხევილაში შეისვენოთ და წაიხებსოთ. ის ღია ციცქვეშ მოწყობილ ეთნოგრაფიულ მუზეუმს წააგავს, სადაც ნაციონალურ ყაიდაზე მოწყობილი საამური გარემოთი შეგიძლიათ დათქვეთ და ქართული ტრადიციული კერძები დააგებოთ. ამის შემდეგ შეგვიძლია საკურორტო ზონისაკენ გავსწიოთ. გზად სასოფლო სამეურნეო სავარგულები შემოგვხვდება, რომლებსაც 82 კვადრატული კილომეტრი უკავია. კურორტებით განთქმული მუნიციპალიტეტის ეკონომიკის წამყვანი დარგია მევენახეობა, მეხილეობა და მეცხოველეობა, ხოლო მრეწველობის მთავარი დარგი კვების მრეწველობაა. მუნიციპალიტეტი მდიდარია ბალნეოსაკურორტო ზონებით, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი არის საირმე და უდაბნო, რაც ტურიზმის მთავარ წყაროს წარმოადგენს. აქვე მოიპოვება და იწარმოება მინერალური წყალი საირმე. მას უმთავრესად პროფილაქტიკური და გამაგრილებელი ფუნქცია აქვს, თუმცა გასტრონომიასა და კოსმეტოლოგიაშიც აქტიურად იყენებენ. გზაზევე გვხვდება საირმის ჩამოსასხმელი ქარხანა. საირმის ქარხნული წესით ჩამოსხმა 1945 წელს დაიწყო და მას შემდეგ დიდი პოპულარობით სარგებლობს. წარმოება დღეს საკმაოდ გაფართოებულია და პროდუქციის 80% ექსპორტისთვის არის განკუთვნილი. აი ეს კი თავად კურორტის საირმე, რომელიც ბაღდათიდან 25 კილომეტრში მდებარეობს. საირმე მისი მინერალური წყლების დამსახურებით, როგორც სამკურნალო ადგილი, მე-19 საუკუნიდან არის ცნობილი. ხოლო როგორც კურორტი, ის გასული საუკუნის 30-იანი წლებიდან ფუნქციონირებს. იგი ბალნეოლოგიური კურორტია, ზომიერად ტენიანი კლიმატით და სუბტროპიკული სარტყელის მთიან ზონაშია მოქცეული, ზღვის დონიდან 900-დან 1000 მეტრზე. ამჟამად საირმეში ფუნქციონირებს 4 ძირითადი მინერალური წყარო, 4 ბიუვეტი, რომლებიც პირობითად სამ ჯგუფად შეიძლება დაიყოს: სუსტი, საშუალო და მაღალი მინერალიზაციის წყლები. ისინი უამრავ ქრონიკულ და ინფექციურ დაავადებას უწევს. 2 წლის წინ კურორტის კერძო სტრუქტურაში მოქცევის შემდგომ აქ ძალიან მნიშვნელოვანი ძვრები მოხდა. მოეწყო ბიუვეტები, მაღალი დონის სასტუმრო, კაფე-რესტორნები, გასართობი და მოსასვენებელი დაწესებულებები, გალამაზდა ბაღი და, რაც მთავარია, პოლიკლინიკა და სარეაბილიტაციო ცენტრი საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად აღიჭურვა. პაციენტების კვლევა კლინიკო-ლაბორატორიული ულტრასონოგრაფიის მეთოდებით ხდება. დიაგნოზის დაზუსტების შემდეგ პაციენტების მკურნალობა მიმდინარეობს ნახშირმჟავა ჰიდროკარბონატული, ნატრიუმ-კალციუმ-მაგნიუმიანი მინერალური წყლებით, რომლებიც ძირითადად სასმელად გამოიყენება. ასევე საირმიდან 3 კილომეტრში არსებული კურორტ უდაბნოს თერმული წყლის სამკურნალო აბაზანებით თუ წყალქვეშა და მშრალი სხვადასხვა ტიპის მასაჟებით. დიახ, ამ არაჩვეულებრივ ადგილას ჯანმრთელობის გაუმჯობესებისა და კომფორტულად დასვენებისთვის ყველა პირობაა შექმნილი.
სასტუმროს მომსახურებაშივე შედის დამსვენებელთა გადაადგილება კურორტ უდაბნოს მიმართულებით, სამკურნალო დასასვენებელი კურსის შესაბამისად. როგორც უკვე გითხარით, ბაღდათის მუნიციპალიტეტში მდებარეობს კურორტის საირმე. იგი ბუნებრივი თერმული წყლების სამკურნალო თვისებებით ხასიათდება. უდაბნოს ტერიტორიაზე კი ევროპული ტიპის სპა ცენტრი მდებარეობს, სადაც ყველა სახის გამაჯანსაღებელ პროცედურას ჩაგიტარებენ. ძირითად სამკურნალო ფაქტორებთან ერთად გამოიყენება კლიმატოთერაპია და ჰელიოთერაპია, ანუ სუფთა ჰაერის და მზის სხივების გამოყენება დასვენების, პროფილაქტიკისა და მკურნალობის მიზნით. ასე რომ ყველას გირჩევთ, აქ ჩამოხვიდეთ და ეს სიამოვნება საკუთარ თავზე გამოსცადეთ. კურორტები უდავოდ შესანიშნავია, თუმცა ეს ჯერ კიდევ ყველაფერი არაა. ვიზიტორებსა და ტურისტებს წინ ისტორიული სიძველეები და კულტურული ღირსშესანიშნაობები ელის. ისინი ბაღდათის მთავარი სიამაყეა. ასეთია ვარციხის საფორტიფიკაციო კომპლექსი, ეგრისის სამეფოს მნიშვნელოვანი ციხე-ქალაქი, ანუ როდოპოლისი, როგორც ბერძნულ ისტორიულ წყაროებშია მოხსენიებული. მის შესახებ პირველი ცნობები კი მე-6 საუკუნის ისტორიულ ქრონიკებში გვხვდება. 1972 წლიდან ინტენსიური არქეოლოგიური გათხრების შედეგად გამოვლინდა მე-6 საუკუნეების კოშკებიანი გალავნით გარშემორტყმული ციხე-ქალაქის კომპლექსის დიდი ნაწილი. ამ ხანაში ციხე-ქალაქი მნიშვნელოვანი გამაგრებული პუნქტი ყოფილა. მე-11 საუკუნეებში ქალაქმა თურმე დიდი აღმავლობა განიცადა. გვიანდელ შუა საუკუნეებში კი ვარციხე იმერეთის მეფეთა ერთ-ერთი რეზიდენცია იყო. გალავნის გარეთ აგებული მცირე ზომის ოთხკუთხა ეკლესიაც სწორედ ამ პერიოდით თარიღდება. საერთოდ ბაღდადი ისტორიული ძეგლებით მდიდარი მხარეა. ეკლესია მონასტრები მუნიციპალიტეტის მთელ ტერიტორიაზეა გაბნეული და ყველაზე ღირსშესანიშნავი კულტურული ისტორიული ნიმუშები ტურისტულ მარშრუტში შედის. მაშასე, იცოდეთ რომ აქ ბაღდათის ბუნებრივი სილამაზე, არქიტექტურული ძეგლები და მაღალი კლასის კურორტები გიმასპინძლებთ. რაც ჩამოსულ თუ ადგილობრივ ტურისტს აუცილებლად მოხიბლავს და სამუდამოდ დაამახსოვრდება.
ეს კი იმის გარანტია, რომ ისინი კვლავაც არაერთხელ მოიწადინებენ ბაღდათის წარმტაცი ადგილების მონახულებას.